მოგესალმებით მეგობრებო, ვაგრძელებთ ჩვენს საგანმანათლებლო ვიდეოების სერიას. დღევანდელი ვიდეო მიეძღვნება მზის ელექტროსადგურის ღირებულებას. ეს არის ის საკითხი, რომელთან დაკავშირებითაც ყველაზე ხშირად მოგმართავენ. მანამ სანამ დავიწყებდეთ დაანგარიშებას, პირველ რიგში უნდა გავარკვიოთ, თუ რა სიმძლავრის მზის ელექტროსადგური გვჭირდება. ამასთან დაკავშირებით ჩვენ უკვე გვაქვს გადაღებული ვიდეო, რომელსაც იხილავთ ამ ვიდეოს აღწერილობით ნაწილში. როდესაც გავარკვევთ თუ რა სიმძლავრის მზის ელექტროსადგური გვჭირდება, შემდგომ უკვე გადავდივართ კალკულაციაზე. ანუ ვადგენთ ღირებულებას, თუ რა დაждდება ეს სადგური. იმისათვის რომ შევადგინოთ პროექტის მთლიანი ღირებულება, უნდა ვიცოდეთ ის კომპონენტები და მათი ღირებულება, რისგანაც შედგება ეს პროექტი. ეს კომპონენტები არის პირველი პროექტის შედგენა, ანუ ამ შემთხვევაში ხდება ინტელექტუალური სამუშაოს გაწევა, ანუ გაანგარიშებები. მეორე არის პანელები, ანუ ფოტოვოლტაიკის, რომელიც გარდაქმნის ზის ელექტროენერგიას, ზის სხივის ელექტროენერგიად, გარდამქმნელი, ანუ რომელიც საჭიროა იმისთვის, რომ ზისგან მიღებული ელექტროენერგია გარდაიქმნას, ანუ ცვლადდენად, რომელიც ჩვენ ქსელში მოუწოდება. შემდგომ მოდის კაბელები, ეს არის სპეციალური კაბელები, რომელიც უნდა იყოს სეტყვაგამძლე და ასევე მზის დასხივებისგან დაცული. სამონტაჟო კონსტრუქცია, რომელმაც უნდა გაძლოს ძალიან დიდი ხანი, რომ ეს პანელები ქარმა არ მოწყვიტოს და არ დააზიანოს. რიცხველი, რომელიც უზრუნველყოფს იმას, რომ ჩვენ ვიყოთ ნეტო აღრიცხვის პროგრამაში ჩართულები და მონტაჟი. ანუ ამ ყველაფრის დამონტაჟება და გამართვა და შესაბამისად სადგურის ქსელში ჩართვის უზრუნველყოფა. ეს კომპონენტები არის ყოველი პროექტის შემთხვევაში ინდივიდუალური და ვინაიდან ეს არის ინდივიდუალური, არის რთული ყოველი კონკრეტული პირისთვის ფასის დადგენა. შესაბამისად არასწორია ხოლმე კითხვა და ჩვენ ძალიან გვიჭის პასუხის გაცემა იმაზე, რომ რა გიზ ის ელექტროსადგური. როგორც ხედავთ, აი ეს კომპონენტები არის, მაგალითად თუ მონტაჟი არის რთული რომელიღაცა ადგილას, სამონტაჟო თანხა, მონტაჟის თანხა გაიზრდება ეს გაზრდის პროექტის ბიუჯეტს. მაგალითად სამონტაჟო კონსტრუქცია, თუ სამონტაჟო კონსტრუქცია უნდა იქნეს მეტი გამოყენებული ეს გაზრდის პროექტის ღირებულებას. ვიღაცა სულს მაგალითად ჰიბრიდული ინვერტორი, შესაბამისად ეს ჰიბრიდული ინვერტორი სულ სხვა ფასის არის ვიდრე ჩვეულებრივი ქსელზე დაერთებული ინვერტორი. ზოგსულს პოლიკრისტალინი, ზოგს კი მონოკრისტალინი, შესაბამისად ესეც თავისთავად ფასზე ახდენს გავლენას. ამიტომ ეს ყველაფერი უნდა შეფასდეს და ამ ყველაფრის შეფასების შემდგომ ხდება პროექტის მთლიანი ღირებულების გამოყვანა. თუმცა ბაზარზე და ჩვენი გამოცდილებითაც, თუ ვიმსჯელებ, დაახლოებით 1 კილოვატის ღირებულება მერყეობს $1000 ფარგლებში, რაც დღევანდელი კურსით არის $2450. და მოდით ამ თანხის მაგალითზე ვიანგარიშოთ, თუ რა ეკონომიკური ეფექტის მომცემი არის მზის ელექტროსადგური და როგორი არის უკუგების პერიოდი და როდის გავდივართ მოგებაზე და ასე შემდეგ. თუ ჩვენ დავაყენებით 5 კილოვატიან სადგურს, გამოდისო 5 კილოვატიან სადგური იქნებოდა გამრავლებული $2450. ეს კი გვაძლევს $12250. ანუ ეს იქნებოდა სადგურის ღირებულება. მოდით ახლა დავიანგარიშოთ, თუ რა ღირებულების ელექტროენერგიას მოგცემს 5 კილოვატიანი სადგური და გავყოთ მის ღირებულებაზე. ნახეთ, რომ 5 კილოვატიანი სადგური, ანუ წინა ვიდეოში ამაზე ვისაუბრეთ ჩვენ უკვე, რომ გაგვაძლევს 6250 კილოვატ-საათს წელიწადში საშუალოდ. 6250 კილოვატ-საათი კი თანხაში გადაყვანილი და დღევანდელი ტარიფი ვიცით, რომ არის 23.4 თეთრი, არის 1462.50 თეთრი. შესაბამისად 5 კილოვატიანი სადგური წლის განმავლობაში გვაძლევს $1462.5 ოდენობის ღირებულების ელექტროენერგიას. ეს კი არის
სადგურის ჯამური ღირებულება, ანუ 12250 ლარი და ძალიან მარტივი კალკულაციით 12250 ლარს თუ გავყოფთ 1462-ზე მივიღებთ 8.37. წლების რაოდენობა რომლის განმავლობაში ხდება სადგურის ღირებულების უკუგება. ანუ ის თანხარის ინვესტიცია ჩვენ ჩავდეთ, ამ თანხას ამოვიღებთ ამ პერიოდში ჩვენ უკან. თუმცა აქ არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი ის, რომ თუ ტარიფი გაძვირდება და ჩვენ დიდი ალბათობით შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ 8 წლის განმავლობაში ტარიფი ნამდვილად მოიმატებს, შესაბამისად უკუგების პერიოდიც იკლებს. ერთი შეხედვით 8 წელი შეიძლება მოგეჩვენოთ, რომ საკმაოდ დიდი პერიოდი არის თანხის ინვესტირებისთვის, ანუ შეიძლება თქვა, რომ 8 წლის ელექტროენერგიის გადასახადს ჩვენ წინასწარ ვიხდით. კი, ერთი შეხედვით ესეა, თუმცა მზის ელექტროსადგურს ჩვენ ვაყენებთ იმ გათვლით, რომ ამ სადგურმა 25 წელი უნდა იმუშაოს. გარდა ეკონომიკური ეფექტისა, ჩვენ არ უნდა დაგვაუწყდეს ისიც, რომ ეს არის მწვანე ალტერნატიული ენერგია, რომელიც არ აყენებს ზიანს ჩვენს ჯანმრთელობას ან ბუნებას. და ბოლოს არ უნდა დაგვაუწყდეს ისიც, რომ მზის ელექტროსადგურის დაყენებით ჩვენ ხვდებით ენერგოდამოუკიდებლები, ანუ ინდივიდუალურად თითოეული ჩვენთაგანი ხვდებით ენერგოდამოუკიდებელი, რაც საბოლოო ჯამში გვაძლევს ქვეყნის მთლიანობაში ენერგოდამოუკიდებლობას. დასკვნის სახით შეგვიძლია შევაჯამოთ და ვთქვათ, რომ მზის ელექტროსადგური არის ინდივიდუალური სადგური, შესაბამისად ფასიც არის ინდივიდუალური, ვინაიდან ამ კომპონენტების ფასი ყოველ რიგ შემთხვევაში შეიძლება იყოს სხვადასხვა. ამიტომ ის თანხაც, რომელიც ამ ვიდეოში ჩვენ ვახსენეთ, 1 კილოვატზე 2450 ლარი არის საორიენტაციო თანხა. თქვენ შეგიძლიათ ის გამოიყენოთ თქვენი კალკულაციისთვის, თუმცა გაითვალისწინეთ ის, რომ თქვენი სადგურის ღირებულება შეიძლება იყოს სხვა, ვიდრე ამ შემთხვევაში ჩვენ დავთვალეთ. სულ ეს იყო დღევანდელი ვიდეოსთვის. მე გისურვებთ, რომ კონდეთ შეძლება გახდეთ ენერგოდამოუკიდებლები და ასევე იზრუნოთ ეკოლოგიასა და გარემოს.